Ახალი თაღლი თური სქემა, რომელსაც 10-ზე მეტი დაზარალებული უკვე ჰყავს, ბოლო პერიოდში დაფიქსირდა თაღლი თურის შემთხვევები, როცა სხვადასხვა მეთოდით, მათ შორის სარეკლამო რგოლებით, სოციალური ინჟინერიით, თანხის დაბანდების სანაცვლოდ, მაღალი საშემოსავლო უკუგების დაპირებით მომხმარებლებს უბიძგებენ კუთვნილ ელექტრონულ მოწყობილობებში, მათ შორის მობილური ტელეფონის აპარატში გადმოწერონ და დააინსტალირონ სპეციალური აპლიკაცია, რომელიც თაღლითებს მათ შორის მობილური ბანკის ეგრეთ წოდებული SMS შეტყობინებას და ასე შემდეგ დისტანციურად კონტროლის საშუალებას მისცემს. Როგორც ეროვნულ ბანკში განმარტავენ, დაფიქსირდა ისეთი შემთხვევებიც, როცა თაღლითებმა შეძლეს მომხმარებლის სახელით სესხის გააქტიურება, დეპოზიტების ვადამდე შეწყვეტა და თანხების სხვადასხვა ანგარიშებზე გადარიცხვა, მათ შორის ვირტუალური აქტივების შესაძენად. Მომხმარებელს უკავშირდებიან სხვადასხვა პლატფორმის მეშვეობით, შეიძლება ეს იყოს ინტერნეტში, შეიძლება მომხმარებელმა მიიღოს მოკლეტექსტური შეტყობინება მობილურ ტელეფონზე, სადაც მას თავაზობენ სხვადასხვა, მაგალითად ვალუტით ან აქციებით ვაჭრობა სხვადასხვა პლატფორმაზე. Და ამ მიზნით თაღლითები ცდილობენ, რომ მომხმარებელს თავის მობილურ ტელეფონში ან თქვათ კომპიუტერში გადმოაწერინონ მობილური აპლიკაცია, რომელიც თავისთავად ეს აპლიკაცია არ არის ასე ვთქვათ რაიმე საფრთხის შემცველი და სხვადასხვა სწორი მიზნებისთვის სწორად შეიძლება იქნას გამოყენებული, მაგრამ ეს აპლიკაცია თაღლითებს აძლევს საშუალებას, რომ მომხმარებლის ნაცვლად დისტანციურად სხვადასხვა ოპერაციები აწარმოონ უშუალოდ მომხმარებლის ტელეფონში თუ კომპიუტერში. როგორ დაიცვათ ფინანსები ინტერნეტ თაღლითებისგან? Საქართველოს ეროვნული ბანკი მოუწოდებს მოქალაქეებს განსაკუთრებული ყურადღება და სიფრთხილე გამოიჩინონ ვირტუალურ სივრცეში გავრცელებული შეთავაზებების მიმართ, ასევე საკუთარი პერსონალური, მათ შორის ფინანსური მონაცემების გამჟღავნებისას. ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც არის პირადი საბანკო ინფორმაცია, ამის გაზიარება არ უნდა მოხდეს მესამე მხარისთვის, ასევე როდესაც რაღაც შეთავაზება არის ინტერნეტ სივრცეში, რომ დროის მოკლე მონაკვეთში სხვადასხვა ვალუტით თუ აქციების ვაჭრობით დროის მოკლე მონაკვეთში შესაძლებელია მაღალი შემოსავლის მიღება, ესეც დასაფიქრებელია, რამდენად რეალობას შეესაბამება ეს და ამიტომ მომხმარებლებს მოუწოდეთ, რომ ნებისმიერ შეთავაზებას მოეკიდონ განსაკუთრებული სიფრთხილით და აუცილებლად გადაამოწმონ ადრესატთან, ნახონ ვინ თავაზობს აი ამ სქემაში ჩართვას და თუ ეს უცელდება რომელიმე ცნობილი კომპანიის სახელით, და ესეთი შემთხვევებიც იყო, როდესაც აი ამ შეთავაზებებში გამოყენებული იყო ცნობილი კომპანიების ლოგოები, მათი ფოტოსურათები, აუცილებლად ამ კომპანიებთან გადაამოწმონ, რამდენად რეალურია ესა თუ ის შეთავაზება. ჩვენთვის უცნობი წყაროს მოწოდებას არ უნდა აუყვეთ, ეს არის საკვანძო რეკომენდაცია, აცხადებენ საქართველოს საბანკო ასოციაციაში. კიბერ საფრთხების კოორდინატორი გვიხსნის, რომ უპირველეს ყოვლისა მოქალაქეებმა უნდა მოიძიონ შეთავაზების გამავრცელებელი კომპანიის სანდოობისა და საქმიანობის შესახებ მონაცემები, ხოლო თუ კომპანია ერთი შეხედვით სანდოდან აცნობია, გადაამოწმონ შეთავაზების ნამდვილობა კომპანიასთან. Დღეს რეალურად იქმნება ბევრად უფრო დახვეწილი სცენარები, რომელიც მაქსიმალურად მიმსგავსებულია ჩვენ ყოველდღიურ ყოფას. იმ ღონისძიებებს, თქვათ, იმ პროდუქტებს, ციფრულ პროდუქტებს, ცნობილი ბრენდების, ჩვენთვის ცნობილი ორგანიზაციების სახელის გამოყენებით, მაგრამ ნებისმიერ და ყველა სცენარის შემთხვევაში ეს იქნება განსხვავებული და ყოველთვის დახვეწილი. მაქსიმალურად ყურადღებით უნდა ვიყო და პრევენციულად ვიმოქმედო და რას ნიშნავს? კიდევ ერთხელ, მივაქციოთ ყურადღება, რას ვაჭერთ, ვის მოწოდებას მიუყვებით, რა მონაცემები შეყვავს და ასე შემდეგ. კიბერდანაშაულის შემთხვევები ყოველწლიურად მზარდია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, გასულ წელს 989 კიბერდანაშაულია რეგისტრირებული, რაც 7.3%-ით აჭარბებს წინა წელს. შემთხვევების დიდი ნაწილი, 892 შემთხვევა, სწორედ კომპიუტერული მონაცემების ხელყოფას უკავშირდებოდა ფინანსური სარგებლის მიღების მიზნით. მომეტებული შემთხვევების გათვალისწინებით სპეციალისტები მოქალაქეებს მოუწოდებენ განსაკუთრებული ყურადღება გამოიჩინონ და არ წამოეგონ თაღლი თურ შეთავაზებებს. ეროვნული ბანკის მიერ განსაზღვრული მოთხოვნების საფუძველზე კომერციულ ბანკებს აქვს, თქვათ, დამატებითი ვერიფიკაციის და ავტორიზაციის სისტემა დანერგილი, რის საფუძველზეც ვერ გადაარიცხავ ან კონკრეტულ სესხს ვერ აიღებ დამატებითი ოპერაციების გარეშე. Მაგრამ თუ ჩვენ მოწყობილობაში რომელიდანაც ვერიფიკაციას ვაკეთებთ, წვდომა აქ უცხო პირსმა, შეუძლია უკვე ჩვენს მაგივრად გააკეთოს კონკრეტული ქმედება. სუსტერგოლი ვართ ჩვენ, როდესაც წამოვეგებით თაღლი თურ სქემას, როდესაც მოგვატყუებენ და ჩვენ მოწყობილობაზე ვიღაცას არაავტორიზებულ წვდომას მივცა. Სწორედ ეს ხდება, ანუ სოციალური ინჟინერია ჩვეულებრივი, უბრალოდ მოხერხდა და იმ კონტროლების გვერდის ავლა ისევ ადამიანის გავლით განხორციელდა.
Da tu mainți eciui gacturom tu este telefon și an computer și vigați mai ce mă uită specialiste Bigircheft, rom Iberus a putrobis honițe pe bizgarda, arta gauițele de banchis, dar megobrebis capturileba, radgan tu ești monat semeps și s-ați luat vinme a controlul des, an tanha si tu ești tu ești sahelit.